რუსთაველის გამზირზე პროტესტის მონაწილე 16 პირი დააკავეს. აქტივისტები ადმინისტრაციული წესით არიან დაკავებულები. მოქალაქეები ცულუკიანის მიერ პარლამენტში დღეს გაკეთებულ განცხადებებს აპროტესტებდნენ. დაკავებულებს შორისაა ქართული ოცნების მიერ საკრებულოში პროპორციული სით წარდგენილი ოთარ ჭრდილელის შვილი. კალაძემ ჭრდილელი გუშინ წარადგინა. 2008 წლის აგვისტოში ქართული ჯარის სამხედრო საქმისგან შორს მყოფი პოლიტიკოსების მიერ მართულ ომში აღმოჩნდა, რომლებმაც გარეძალების დახმარების იმედითა და ქართველი სამხედროების აზრის უგულებელყოფით ქალაქ ცხინვალზე შეტევა განახორციელეს. თეა ცულუკიანმა წინა ხელისუფლება ომის დაწყებაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა. ცულუკიანმა პარლამენტში დღეს მისი კომისიის მიერ შედგენილი 460 გვერდიანი დასკვნა წარადგინა. თუ ცოცხალი ვარ, ეს უკვე კარგია, უთხრა პუტინმა ფიცოს ჩინეთში შეხვედრისას. პუტინი სლოვაკეთის პრემიერი და სხვა ლიდერები ჩინეთში ხვალ მეორე მსოფლიო ომში იაპონიაზე გამარჯვების მე-80 წლისთავისადმი მიძღვნილ სამხედრო აღლომს დაესწრებიან. დასავლეთ სუდანში მარას მთებში მომხდარი მეწყერის შედეგად სულ მცირე 1000 ადამიანი დაიღუპა. BBC წერს, რომ მეწყერი რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია, რომელმაც სოფელ ტარასინის დიდი ნაწილი მიწასთან გაასწორა. სტიქიას მხოლოდ 1 ადამიანი გადაურჩა.